გავაკეთებ, რაზეც ხელი მიმეწვდომება ცხოვრებაში. ვიბრძოლებ იმის გულისთვის, რაზეც არ მიმეწვდომება, ისიც გავუკეთო და. ასეთი თამამი, თუმცა ზოგადი განცხადებებით ამომრჩევლის წინაშე საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატი წარსდგა. 42 წლის მაკა ჭაჭიაშვილის კანდიდატურა დიდი დიღმის მოსახლეობას სახალხო დემოკრატების ლიდერმა წარუდგინა. დეპუტატობის კანდიდატი შეკრებილებს პრობლემების მოგვარებას დაპირდა. თუმცა როგორ და რა მეთოდებით ეს ერთი მიზეზის გამო არ დააკონკრეტა. ძალიან ბევრი რამეა ისეთი გასაკეთებელი, რისი ჩაატმოცლაც ალბათ დამჯერად ხანდახან მეშინია იდეები არ მოპარო და მოდი ეს ჩემი პრეროგატივა დარჩეს თუ შეიძლება. ალბათ იდეების მოპარვის შიშით კანდიდატმა წინასაარჩევნო პროგრამა არც შეკრებილებს გააცნო. დიდი დიღმის მოსახლეობის ნაწილი ჭაჭიაშვილის მიზნებში ვერ გაერკვა. მიუხედავად იმისა, რომ შეკრებილთა უმრავლესობა ჭაჭიაშვილის მეზობლები იყვნენ. წარმოგიდგინათ თავის პროგრამა გაგაცნა? არა, ჯერჯერობით არ ვიცი. პირველად მოვედი დღეს. პროგრამიდან რა მოისმინეთ? პროგრამა ძირითადი არ გაგვიცნია, მაგრამ ის რაც დიდ დიღომს უჭირს, გასაჭირი, საერთო გასაჭირი, იმიტომ ჩვენი მაცხოვრებელია, ჩვენს გვერდით ცხოვრობს, ჩვენს გვერდით იზრდებიან მაგისი შვილებიც და საერთო გასაჭირი რაც დიდ დიღომს გააჩნია, აი ის უნდა მოვაგვაროთ. როგორ ფიქრობთ, შეძლებს ამ ყველაფრის მოგვარებას? შეიძლება მთლიანად ვერ შეძლოს, მაგრამ ნაწილობრივ კი შეძლებს. მაგა ჭაჭიაშვილს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის პედაგოგიური უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული. იურიდიული განათლება მიიღო და წლების წინ საბურთალოს რაიონის მეოთხე საპასპორტო განყოფილების უფროსად მუშაობდა. არის შემართებული და რაც ყველაზე მთავარია, იცის პრობლემები, რომელიც ამ რაიონის მოსახლეობას აწუხებს. მე იმედი მაქვს პირველ რიგში ამ რაიონის მაცხოვრებლების ხარდაჭერის და მე ამ ადამიანებს უნდა გქონდეთ ჩემი და ქალბატონი მაკას ხარდაჭერის იმედი. დიდი დიღმის მოსახლეობა მერობისა და საკრებულოს კანდიდატების მხარდაჭერა ჯერჯერობით მხოლოდ ნარდისა და დომინოს თამაშში იგრძნეს.